მშობლების რეაქცია რა იყო პოლიტიკოსობა რო აირჩია იაგო ხვიჩია? სულ არ ყოფითია დღემდე დედაჩემის განსაკუთრებით. აბა ჩემი მეგონი შეეგუა და ახლა ძალიან ნამდვილი არ არის. მაგრამ საქმე ის იყო რომ ჩვენს ოჯახში არსებობდა რაღაც ანდერძის მსგავსი რომ ჩემი ჩვენს ოჯახში არ უნდა ყოფილიყო არავინ პოლიციელი. ასეთი ის იყო რა, იმ გაგებით რომ ჩვენ რეპრესირებული ოჯახი ვიყავით და მათთვის მილიციელი ყოფილიყო ეს იყო ისა რა. და ამიტომ ბაბუა ჩემი ადრე გარდაიცვალა, მას ჩემთან მასე არ ვლაპარაკია, მაგრამ ბებია ჩემი მას უამბობდა და იცოდნენ. ამიტომ სახში ვდოდათ რომ ექიმი ყოფილიყავი, როგორც ყველაზე უსაფრთხო პროფესია. და თუ ექიმი არ იქნებოდა, ისტორიკოსიც კაი იქნებოდა, ამიტომ ისტორია მაინტერესებდა. ეს იყო ბებია ჩემის პოზიცია, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში მათ შორის დიდი წილად ეს შემთხვევითობაც არის იურიდიულზე ჩავაბარე. ნუ ხედავთ იმისა, რომ ეს ვიცოდი, რომ უბრალოდ მეც არ მიფიქრია, რომ მილიციელობა მინდოდა, ანუ იურისტობა მაშინ ცოტა სხვა რამეს ნიშნავდა ჩემთვის, კიდე ბევრი სხვა პირველ რიგში ადვოკატობას ნიშნავდა, მოსამართლეობას ნიშნავდა. მაგრამ მე აღმოჩნდა დღევანდელი გადმოსახედიდან ვამბობ, რომ მესმის ბაბუა ჩემის მეთქი და ბებია ჩემის, იმიტომ რომ მეც წამოვედი ამ პროფესიიდან საბოლოო ჯამში, იმის გამო რა პროფესიაც ჩემ დროსაც კი, ახლაც კი არის, რაც არ უნდა ყოფილიყავი თავის დროზე ბაბუა ჩემს. მე მომიწია ამ პროფესიიდან წამოსვლა, თორე ნუ მე მოსამართლეობა მინდოდა, ამისთვის არსებობს ეს პროფესია შინაარსობრივად, მაგრამ იმას დანახი ქონდა საბჭოთა მოსამართლე, იმას დანახი ქონდა საბჭოთა მილიციელი, საბჭოთა პროკურორი და ერთიანობაში იყო მისთვის მილიციელი, არ ყოფილა რომელიღაც ცალკე იმ სისტემის ნაწილი არ უნდა და არსებობდა სამნაირი თავდაცვა რა, დაახლოებით იმათ რომ წარმოვიდგინოთ, 3-4 თავდაცვა საბჭოთა კავშირში შვილების მართლაც მშობლები აკეთებდნენ. ერთი რო შენი შვილი იყოს ექიმი ყველა სჭირდება და ექიმს არ იჭერენ. თან ფინანსურად ძლიერი ხარ? ხო, და თან ფული გაქვს და პატივისცემა გაქვს. ამიტომ ექიმი კარგი იყო იურისტი, შენ იჭერ და პატივისცემა გაქვს, იმიტომ რომ საშიში ხარ, იქეთ დაიჭერ რამე რო იყოს. და პედაგოგები. ნუ შეიძლება იყოს მეცნიერება, ის რაღაცა ცოტა ნაწილია განსაკუთრებით რაღაცა ნიჭერებისთვის. და პედაგოგები უსაფრთხო მშვიდი ხალხის სკოლა რაღაცა სკოლიდან ძალიან რთულია მასწავლებელი დაიჭირო. როგორც ასეთი. ხო და ჩემ მშობლებმა არჩიეს, ანუ ბებია ბაბუამ არჩიეს თავიანთი შვილებისთვის, რომ მასწავლებლობა აერჩიეთ მათი უსაფრთხოების მიზნით. ხო და აი ანდერძის იმას ეხებოდა, რომ იმ ნაწილში არ ყოფილიყავი, დაჭერას რო ითხოვს. სხვისას მასეთი ტიპის უსაფრთხოებისკენ არ უნდა წავსულიყავი. მე გვიან ასე გავიგე ეს ჩვენ ოჯახში არსებულის, მაგრამ მაინც იურიდიულ ფაკულტეტზე აღმოჩნდი და ნუ დღეს იქ ვარ, სად თუ არ ვიცი ეს ვინოს მოეწონებოდა თუ არა, ეს რთული კითხვა არის, მაგრამ გამიგებდნენ. ჭიმავს.